და ასევე მნიშვნელოვანი მომენტი უნდა, როცა შევდივართ სახლში, უნდა ვთქვათ რა აუცილებლად ბისმილა. როცა გავდივარ სახლიდან ბისმილა. და ჩვენ ბავშვებსაც უნდა ვასწავლოთ, რომ როცა შედიხარ სახლში თქვი ბისმილა. ხანდახან თუ ხედავ შენი ბავშვი შევიდა ბისმილას გარეშე სიტყვის, აი შე დაიყვანე გარეთ და ერთად თქვით, თქვი რომ მოთქვი ბისმილა, თქვი ბისმილა და შედი. ასწავლეთ ბავშვებს ეს მნიშვნელოვანი მომენტი. რა თქმა უნდა, სხვა მაღლა, ხო, ყვირილით არა ნორმალურად, როგორც ეხლა ჩვენ ვლაპარაკობ. ასევე არის რა სუნნათი რომ ვთქვათ ბისმილა, როცა ჩვენ ვჭამთ. იმიტომ რომ მამას ალლაჰ ალეიჰი ვასალამმა თქვა რომ თქვენ თუ ბისმილას დაიძახით, რასაც მას გაკუთვნილი არ თუ რა გაკუთვნილი. გაკუთვნილი რა. იმიტომ რომ მამას ალლაჰ ალეიჰი ვასალამ თქვა რომ თქვენ თუ ბისმილას არ ეძახითო, შეიტანი თქვენთან ერთად ჭამს. აი მე რას ნიშნავს ეგ, რომ ბარაქათი არ გექნება ძნებო საჭმელში. ბარაქა. და ვის არ უნდა რომ ვის ბარაქა დაიკარგოს სადა საჭმელის დროს. ასევე ძმებო სუნნათი არის როცა მამაკაცს ახლო ურთიერთობა თავის ცოლთან. სანამ ამ პროცესში შევა უნდა თქვას ბისმილა. ყველაფერს ეხება ძმა, მაგაზეც არის ჰადისი. მანქანაში ჯდები ძმა, თქვი ბისმილა. მანქანას სტარტ ადრე თქვი ბისმილა და ეგრე ჩაგდე. ნებისმიერ საქმე ტელეფონს მაშინ ხსნი, თქვი ბისმილა. ნებისმიერ შენ საქმეში გექნება რა ბარაქათი. თუ მაგალითად ადამიანმა დავიწყა საჭმელის დროს, დაიწყო საჭმელი და არ თქვა ბისმილა. შეიძლება მერე თქვა ბისმილა პრობლემა არ არის. ასევე თქვა არის დუა ბისმილა ავალაჰუ ვა ახირაჰუ, ეგაც არის დუა.